ივანიშვილის რეჟიმის ნაბიჯების გამო უზარმაზარი ზიანი მიიღო ჩვენმა ქვეყანამ, გეოპოლიტიკური, რეპუტაციული და ეკონომიკური, რომელიც ჩვეულებრივ მოქალაქეებს დაისახებოდა. ეხლა, როდესაც პუტინის აგრესიის შემდეგ რუსეთი ჩაიკეტა როგორც სატრანზიტო დერეფანი, უზარმაზარი ნაკადი წამოვიდა ალტერნატივაზე, რომლის ნაწილიც არის საქართველო. და ამ ხელისუფლების პირობებშიც კი დაგვაქვს ამ თვალსაზრისით. მაგრამ წარმოვიდგინოთ, რომ ანაკლიის პორტი და სხვა თვალსაზრისით ინფრასტრუქტურა რომ განვითარებულიყო, მრავალგზის მეტ მოგებას ნახავდა ქვეყანა, რაც აისახებოდა ყველა მოქალაქის და ყველა ტიპის ბიზნესის წარმატებაზე და კეთილდღეობაზე. და ის, რომ ეს დღეს ასე არ არის, არის პირადად ივანიშვილის და მისი რეჟიმის დამსახურება. იმ ქმედებების შედეგად, რაც მათ ჩაიგდეს. რაც შეეხება მომავალს, ამ ნაბიჯების ფონზე, იმ დავის ფონზე, რომელიც მიმდინარეობს იქ უკვეჩადებულ ინვესტიციასთან დაკავშირებით კერძო პირების მიერ. წარმოდგენა იმისი, რომ სწრაფად მოხერხდება ჯანმრთელი ინვესტიციის მოზიდვა, ძალიან რთულია. და არსებობს საფრთხე, რომ მოზნულ იქნას გეოპოლიტიკურად დასავლეთთან, ანუ საქართველოს ინტერესებთან დაპირისპირებული რესურსების მქონე მოთამაშე.